Policiis qopeli maghal chinosnebis Zurab Mikhadzis Irakli Pirtskhava Lavas Mamka Gvazavas David Iashvilis aseve Guramdonadzis sasamarto protsesze Gushin kidev erti mozme patrul inspektori Shota Japharidze daigitkha rogorc man protsesze ganatskhada Buta Robakidze shemtkhovit gavarnel tqia semtkhverbla khol operativuli video masala sada Japharidze tavachan shemtkhovis dros aris gadagebuli sasamartos khdomaze tsnobeli gakhda rom mosamartis gadatsqotelebit patimrobashi mqopi Irakli Pirtskhalavas ojakhs gadagtili giraos tanha ukan daubrunda radgan Pirtskhalavas sva sakmeze ukve patimroba aks shephardebuli რომლებიც განგურზგავარ პიონერი თუნი გაუვარდა ბაშალეიშვილს და მოხვედრი ამას. თქვენ ჩახართ რაღაც კადრებში კი ჩანონ. ზურგითავ ჩანონ იმ პიროვნებასთან ჩასისხული. ხდებოდი არ მოხდებოდი კამერაში რაღაც არ მიგწევა ყურადღება. ნამდვილად არ მიგწევა და თუ არ მიგებდა. ხომ არ უთქვამს თქვენთვის ვინმეს რომ თუ შეიძლება მოხვიდე უნდა გადავიღოთ რაღაცა. არა არა ყოფილა ეს შემთხვევა. ამ მოწმემ ბატონმა შოთა ჯაფარიძემ პირველი მოწმეა რომელმაც ცალსახად აღიარა და დაადასტურა ერთი რომ შემთხვევითი წვით მოკლა ბაშალეიშვილმა ამირან რობაქიძე და მეორე რომ ფირი რომელშიც ის ჩანს რომელიც მკიცებულებათა ნუსხაშია გადმოცემული პროკურატურაში და არაერთი მითიური ფილმია შექმნილი არის ერთადერთხელ გადაღებული არანაირი სცენოგრაფია იქ დადგმული არ არის. კადრებში ნამდვილად არის, ასევე დაადასტურა რომ მისი მონაწილეობით არასდროს არ დადგმულა ესეთი კადრები. შესაბამისად დაცვის ხარეს აქ წარდგენილი უთყუ არის მკიცებულება, ვიდეო მასალა, სადაც ნამდვილად ჩანს ცეცასროლი იარაღები, აქედან გამომდინარე ბრალდების ხარის პოზიცია არის ჩვეულებრივად უსუსური. ეს მეტყვე ვერ მიიღებდა მონაწილეობას ვერანაირი ინსცენირებულ დადგმაში, იმიტომ რომ იმყოფებოდა მხოლოდ 15 წუთის განმავლობაში, მან განაცხადა რომ პირველი არანაირი ცეცასროლი იარაღი ფუტარობაქიძის გვერდზე არ ყოფილა. კურიერი პირდაპირ ეთერში 10 საათზე დაბრუნდება დროებით.